როგორ გათავისუფლდე მარტივად აგვიადებული ფიქრებისგან, შფოთვისგან და იგრძნო შედეგი უკვე პირველივე კვირას. გათავისუფლდე აგვიადებული ფიქრებისგან, შფოთვისგან, შიშისგან, ერთი და იგივე რიტუალებისგან და მარტივად ვიცი რომ ეს შენთვის უცნაურად ჟღერს, იმიტომ რომ უკვე ყველაფერი სცადე. ექიმები, ფსიქიატრები, ფსიქოთერაპევტები, წამლები, მაგრამ ეს ყველაფერი შენთვის აღმოჩნდა უშედეგო. გადაგეწურა შემდეგ იმედი და ამ ტანჯვას ისევ ყოველ დღე გადიხარ. მრავალი თვე ან წელია, რაც ვერ გამოდიხარ ამ ჩაკეტილი წრიდან, რასაც ქვია ობსესიურ-კომპულსიური აშლილობის წრე. ვიცი რომ გინდა დაგიბრუნდეს ნანატრი შინაგანი სიმშვიდე, ცხოვრების ხალისი, თავისუფლების შეგრძნება. არ მოგენატრა ის დღე, როცა შენი ფიქრები არ გაშინებს და არ გზღუდავს. მაქვს მე შენთვის ძალიან კარგი ამბავი. 30 დღიანი ტრანსფორმაციული კურსის შექმნილი თქვენთვის სასწაული კურსია. ისი, საშუალებითაც უკვე ბევრმა ადამიანმა დააღწია თავი ოკას ჩაკეტილ წრეს და არ შენ იქნები გამონაკლისი. მაგრამ სანამ ჩაგწერ ტრანსფორმაციულ კურსზე, დაგირეკავთ, გაგესაუბრებით, დაწვრილებით გამოგკითხავთ თქვენი პრობლემის შესახებ და ასევე დაწვრილებით აგიხსნით კურსის დეტალებს. იმ შემთხვევაში თუ ჩათვლი რომ კურსი თქვენზეა მორგებული, მაშინ მოგცემთ ლინკს და მოგცემთ წვდომას კურსზე. ტყუილად რომ არ გადაიხადოთ თანხა. თან ყველაზე საინტერესო, გარანტია მაქვს შენთვის და ყურადღებით მომისმინე. თუ არანაირი შედეგი არ მოგცა კურსმა, თანხას უკან დაგიბრუნდები. თუ კონსულტაციაზე საუბრის შემდეგ ისე მოხვდა, რომ მიხვდი ძალიან მძიმედ არის შენი საქმე, მაშინ თერაპია შემოგთავაზებ. მანდ კი სრული გარანტია გაქვს, რომ თერაპიის შემდეგ ზუსტად იმ შედეგს მიიღებ, რაც შენ გინდა. მოგეწონა ხო შემოთავაზება? თუ ისევ წამლების დალევა გირჩევნია? რა გითხრა ისე შენმა ექიმმა? რამდენი ხანი უნდა ასო კიდე წამლები? 3, 5 წელი და მთელი ცხოვრება. როგორ ფიქრობ, თუ ეხლა არ აიღე გადაწყვეტილება საკუთარი პრობლემის მოგვარებაზე, თავისთვის რამე შეიცვლება უკეთესობისკენ? თუ მასე გააგრძელე და ეს პრობლემა არ მოგვარდა, როგორი ცხოვრება გექნება 5 წლის მერე? არ გიფიქრია? ნუ ერთი სიტყვით მომწერე პირადში, ან დატოვე კომენტარში სიტყვა კურსი და დაგიკავშირდები და ჩაგწერთ უფასო კონსულტაციაზე. დანარჩენს კი იქ აგიხსნით ყველაფერს. და რაც მთავარია, გახსოვდეთ ადგილები შეზღუდულია, კურსი კი იწყება 20 თებერვალს, ხოლო რეგისტრაცია მთავრდება 18 თებერვალს. და ჩემი თხოვნა იქნება გაუზიარეთ ეს ვიდეო იმ ადამიანებს, ვისაც თვლით, რომ თქვენი დახმარება სჭირდება.